Ai ჩვენ პირდაპირ ეთერში გვერდება მესამე სტუმარი ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილე რატი იონათამიშვილი უპასუხეს მომის შეკითხვებს. მოგესალმებით ბატონო რატი, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. Საღამოჩვიდობის, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ბატონო რატი, ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულების პროცესით მინდა დავიწყო თქვენთანაც ინტერვიუ. დღეს პირველი მოსმენით დამტკიცდა ანტიკორუფციული ბიუროს შექმნის ინიციატივა, პარლამენტი განიხილავს დეოლიგარქიზაციის პროექტს. ოპოზიციის მოსაზრებით ეს ორი პუნქტი, სამი მოსმენით დამტკიცების შემთხვევაში ვერ ჩაითვლება რეკომენდაციების შესრულებად. Როგორი არის ქართული ოცნების არგუმენტი ანტიკორუფციული ბიურო და კანონი დეოლიგარქიზაციის შესახებ? დამტკიცების შემთხვევაში ჩაითვლება თუ არა ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულებად? Sanam tkven am zalyan mishnelovan kitkhvas upasukheb, ar shemizlia ar aghunishno rom dges chven aseve kenchi uqaret tsrulebe samokhalako kodeksi, romlis mikhetvitats usinatvo da mtsire mkhedveli adamianebistvis sheikna urqevi da mtkitse samartlebrivi garantiebi, rata mat damoukideblat cheslon nebismeri sakhis garigebis dadeba da mishnelovani aris rom es protsesi iqo inkluzivrobis magali standardit uzrunveqopili da usinatvo dakavshiri, usinatvo da temis tsarmomadgenlebis ushalo მონაწილეობითა და მათი გამოთქმული მოსაზრებების საუკეთესო ბალანსით მივიღეთ. ვფიქრობ, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა არა მხოლოდ მიმდინარე სასესიო კვირისთვის, არამედ თუნდაც მეათე მოწვევის პარლამენტისთვის. ეხლა რაც შეეხება თქვენს კითხვას, დიახ, თუნდაც დღევანდელი დღე აჩვენებს, რომ პროაქტიულად მიმდინარეობს მუშაობა 12 პუნქტის შესრულებაზე. Კერძო, ჩვენ მესამე მოსმენით უყარეთ კენჭი პარლამენტის რეგლამენტში შესატან ცვლილებებს, რომლითაც გაძლიერდა პარლამენტის ზედამხედველობა და კონტროლის მექანიზმები. ეს 12 პუნქტის ერთ-ერთი ნაწილი იყო, ასევე ჩვენ კორუფციასთან ბრძოლის მხრივ გადავდგით მორიგი მნიშვნელოვანი ნაბიჯი და ის კანონი, რომელიც დღეს ჩვენ ასევე პირველი მოსმენით ჰქონდა კენჭის ფრაზე და უყარეთ მას კენჭი, არის მნიშვნელოვანი ამ თვალსაზრისით და ასევე ეხლა პარალელურად, ოდესაც ჩვენ საუბრობთ თქვენს ეთერში, მიმდინარეობს დეოლიგარქიზაციის შესახებ ახალი კანონის განხილვა, რომელიც ასევე 12 პუნქტის სირკვლივ არის, რაც შეეხება რადიკალური ოპოზიციის გამოთქმულ მოსაზრებებს და ასე შემდეგ. ჩვენთვის ხომ არ ახალი არის, რომ ის ადამიანები არც ერთ ამ ინიციატივის შინაარსში არ შემოდიან. ერთი მაგალითი თუ გახსენდებათ, რომ ისინი შინაარს აკრიტიკებდნენ ან განსხვავებულ მოსაზრებას აფიქსირებდნენ. მხოლოდ და მხოლოდ ბუტაფორიული სიტყვები არის და სახელები, რომ შევცვალოთ პუნქტების შესრულებას, ერთი და იგივე სულისკვეთებით გამოდიან, ერთი და იგივე სიტყვებით გამოდიან და ერთი და იგივე პოზიციას აფიქსირებენ. საბოლოო ჯამში ეს პოზიცია არის მათი რეალური მიზანის გამოვლინება და სახე, რომ რამენაირად ხელი შეუშალონ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მიღებას და რამენაირად შექმნან ისეთი აღქმა, რომ საქართველო არ გადადგას მნიშვნელოვანი ეტაპი ევროკავშირში სრულფასოვანი ინტეგრაციის გზაზე. ამის საპასუხოდ ცხადია, ჩვენ პროაქტიული სამუშაო დღის წესი გვაქვს მათგან განსხვავებით და დიახ, ზუსტად თითოეული ეს ნაბიჯი, როგორც მანამდე იყო ასევე სახალხო დამცველთა მიმართებაში მიღებული გადაწყვეტილება, საარჩევნო კოდექსთან ის ფასაზვისით მიღებული გადაწყვეტილება, ასევე დღეს ჩვენ ინსტიტუციურ გაძლიერებაზე ვიმსჯელეთ ინსპექტორისა და სპეციალური საგამოძიებო სამსახურების. ანუ ეს კომპლექსური მუშაობა თავის ლოგიკურ გაგრძელებას პოვებს დღეს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ვერავინ და ვერაფერი ვერ შეუშლის ხელს საქართველოს ევროინტეგრაციის. ბატონო რატი, ისევ და ისევ ოპოზიციის შეფასებით ის ნაბიჯები, რომელსაც დგავს პარტია ქართული ოცნება და ინიციატივები, რომელიც პარლამენტში ხდება, ემსახურება მხოლოდ ფორმალურად ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულებას. თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, როგორ უნდა იმოქმედოს ქართულმა ოცნებამ თუ შემფასებელი კომისია დადებს დასკვნას, რომ რომელიმე პუნქტი გულისხმობ ინიციატივებს, რომლის ბერკეტები, რომელთა მომზადება და დაკმაყოფილების ბერკეტები სრულად არის ქართული ოცნების ხელში, ვერ აკმაყოფილებს რეკომენდაციებს? მაგ შემთხვევაში როგორ უნდა მოექცეს მართველი? დიახ, აი ნახეთ, ეს ადამიანები ამბობენ რას, რომ ფორმალურად ხდება, რომ ჩაეკითხო რატომ ხდება ფორმალურად, ამაზე პასუხი არ აქვს. ო, ჩვენ არ მოგწონს, ჩვენ არ გვინდა და იმიტომ და რატომ ამ კითხვას პასუხს არ სცემენ, ვერ სცემენ და არანაირი არგუმენტები არ აქვს და მართლაც ვერ გავიხსენებთ ვერც ერთ საკითხს, რომელიც ირკვლივათაც მას საქმიანი დისკუსია ჰქონოდა და ამისი რესურსი ჰქონოდა. მხოლოდ და მხოლოდ
Upravo retorica aris romlis mosmena mat amurchevsats sinamdileshi zalyan mobezda da titonats khedaven rom kargaven amurchevs amitom aris khan ragats gaertianebaze saubroben khan ragats aro margvinda gavertiandi da ishemde kes qolaperi kampirobebulia imitrom katastrofulat etsema mati reitingebi sakutari amurchevlis tvarshits ki tskhatia ჩვენ არ ვისაუბრებთ რაღაც თქვა თეორიულ საკითხებზე და მე ვფიქრობ რომ ეს ზუსტად მათ ინტერესია რომ ჩვენ ესე დისკუსიაში შევიდეთ რომ თუ არ მოიწონებენ იმ გადაგვლნა ბიჭებს რასაც ჩვენ ერთობლივად გავთ ამ შემთხვევაში რა იქნება და ასე შემდეგ ეს არის ის იმ ვირტუალურ გარემოზე საუბარი რომელიც მათ აწყობთ არა ჩვენ ამაყად და ღირსეულად მივიწევთ წინ და კონკრეტული საქმეებით და შედეგებით მივიწევთ წინ ევროინტეგრაციის გზაზე ჩვენ პასუხისგებლიანი დამოკიდებულებაა ჩვენ თითოეული პუნქტის შესრულების ირგვლივ. Odesas განსაზღვრეთ ჯერ კიდევ გაგახსენეთ პარტიის თავმჯდომარეს ირაკლი კობახიძის ბრიფინგს, რომელიც პრესიერად გამოეხმაურა პერსპექტივის სტატუსის მიღებას და იმ ნაკისვარდებულებებს, რომელიც 12 პუნქტით მოვიდა ჩვენთან. Და ამის შემდეგ არ განელებულა პროაქტიული სამუშაო ფორმატი მრავალი მიმართულები ჩვენის მხრიდან. Და ამ პროცესში ჩართული იყვნენ სხვადასხვა ოპოზიციური ჯგუფები, ჩართული იყვნენ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები, საერთაშორისო ორგანიზაციების და მნიშვნელოვანი პროცესი იყო და მე არაერთი ესე ჯგუფში მონაწილეობდი პირადად და ნამდვილად გულწრფელად ვეკითხათ ჩემი გამოცდილებით თუნდაც ამ შემთხვევაში არა როგორც ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილის პოზიციიდან გესაუბრებით, არამედ ამ ქვეყნის მოქალაქის, ვისაც უპირობოდ უმნიშვნელოვანესია ჩვენი წინსვლა ევროინტეგრაციის გზაზე, ნამდვილად შეხვედრიდან შეხვედრამდე თითოეული მიმართულებით ჩვენ ხერშესახები შედეგები ჰქონდა და ვითარდებოდა, იხვეწებოდა ნებისმიერი საკითხი და ეს ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო ჩემთვისაც და ნებისმიერი ჩართული მოქალაქისთვისაც. ამიტომ აქ მთავარია ვინ რა დამოკიდებულებაა ჩვენა პროცესისადმი, ვინ როგორ მიიღო ეს გამოწვევა, იმიტომ რომ ჩვენ ის პირველი არ არის, ოდესაც ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება უნდა მოხდეს ზუსტად ევროკავშირთან მიმართებით, თუნდაც როგორ იქცევა რადიკალური ოპოზიცია ამ დროს და დღეს ძალიან რცხვენიათ ამ პროცესებზე საუბარი და გახსენება ამ ადამიანებს, ოდესაც საქართველო იღებდა ასოცირების შეთანხმებას, ვიზა ლიბერალიზაციას, უსაფრთხო ქვეყნის სტატუსს და ასე შემდეგ და იმ კითხვაზე პასუხს უცადიყვნენ და რასაკეთებდნენ ეს ბატონები და ქალბატონები, ამათზე კითხვა არ აქვთ, ზოგადად პასუხი არ აქვთ, რეალურად ეს პასუხი ჩვენ საზოგადოებას აქვს სამაგიეროდ, დარბოდნენ იმ კაბინეტებში, რომ ხელი შეეშალათ ამ პროცესებისთვის, მაგრამ ხო ვიცით, რომ ვერც ერთ ეტაპზე ვერ შეუშალეს საბოლოო ჯამში ხელი და ვერც ერთ ეტაპზე მათი ეს დაუოკებელი ძალისხმევა ვერ გახდა საქართველოსთვის რეგრესული გადაწყვეტილების გამოტანის მიზეზი. ვერც პერსპექტივის დროს მოხდა საბოლოო ჯამში ესე. ჩვენ გვახსოვს როგორ აფასებდნენ პერსპექტივას რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები, გვახსოვს მათი დებოშიც პარლამენტის სივრცეში, ხო? მაშინ როდესაც ყველა ევროპელი ლიდერი ამას გვილოცავდა ჩვენ და ჩვენს მოქალაქეებს და ზუსტად ურთიერთობის ახალ ეტაპზე გადასვლა დაფასებდა. ასე რომ ეს არის რეალური სახე და რეალური მიზნები, ვინ როგორ ხდება გამოწვევებს, ვის აქვს პასუხისგებლიანი დამოკიდებულება და ვინ მოქმედებს მხოლოდ პირადი შურისძიებითა და ანგარებით. ბატონო რატი, ევროინტეგრაციისთვის, საქართველოს ევროპული მომავლისთვის საფრთხის შემცველა და ფასდება სააპელაციო სასამართლოს მიერ ნიკა გვარამიას საქმეზე დღეს გამოტანილი გადაწყვეტილება. ეს ამ მიმართულებით პრობლემას ხედავენ როგორც იმ პარტიებში, რომელსაც თქვენ რადიკალურს უწოდებთ, ასევე იმ პარტიებში, რომლებიც სამუშაო ფორმატებში მონაწილეობენ პარლამენტში. როგორია თქვენი შეფასება? რამდენად შეიძლება ევროპული საქართველოს ევროპული მომავლისთვის, ევროინტეგრაციისთვის და ასევე ევრო რეკომენდაციების შესრულების პროცესისთვის იყოს დამაზიანებელი ის, რაც დღეს სააპელაციო სასამართლომ დაადგინა, რომ ნიკა გვარამია რჩება პატიმრობაში? როდესაც სასამართლო დამოუკიდებლად იღებს გადაწყვეტილებას და ამ გადაწყვეტილების მიღებაში არ ერევა და ვერც ჩაერევა ვერავინ, ეს არ შეიძლება იყოს შემაფერხებელი გარემოება საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე. პირიქით პოლიტიკური გადაწყვეტილებები იქნებოდა ამის გამომაპირობებელი, მაგრამ დღეს ეს ნამდვილად რომ არ არის ესე, ამას ხედავს ჩვენი საზოგადოება და მე ვფიქრობ ნებისმიერი ადამიანი, ვინც ობიექტურად გაზომავს ამ საკითხებს, დარწმუნდება ზუსტად იმაში, რომ სასამართლო ხელისუფლება არის დამოუკიდებელი, მოქმედებს დამოუკიდებლად და დამოუკიდებლად იღებს ნებისმიერ გადაწყვეტილებას და ქართული ოსნების როგორც პარტიის როლი ცხადი ამაში არის ნული და ესეც უნდა იყოს, ვინაიდან სახელმწიფოს შტოების გადანაწილება და ხელისუფლების გადანაწილება მოითხოვს ამ პრინციპის დაცვას. სწორედ ამას ვერ გვპატიობენ ჩვენ ოპონენტები, რომ ჩვენ ეს
uzrun verqavit, rom sasamartul aris damoukidebeli da vitardeba damoukidebla da sva khelisuflebi, sakhelisuflebo shtoebi arian damoukidebelo damoukidebelobi da damoukidebelo ad vitardeba titeuli matagan ise rogorc es konstitutsiit aris gansazvoli da datsuli. Shesabamisat tskhadia chven gvesmis eseti dialogebi, magram am saubrebi da chemtvisats bevri eseti tkma namdvilat subjekturi iqo da obyekturi kulshematqivrobis formats namdvilat tsdeboda da ამიტომ არ მივესალმები ხოლმე ესეთ ვჯელობებს, მაგრამ მიუხედავად ამისა, პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს დამოუკიდებლობის ხარისხი არის უზრუნველყოფილი და პოლიტიკურ სივრცეში სასამართლო გადაწყვეტილებების გადმოტანა არის ძალიან მანკიერი პრაქტიკა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს და ერთხელ და სამუდამოდ ეს უნდა დასრულდეს ამ ქვეყანაში და ამის დასრულების გარანტიას გვაძლევს ზუსტად ის, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება ხდება არა პოლიტიკური მოტივით, არამედ დამოუკიდებლად სამართლებრივი გარემოებებიდან და ამ სამართლებრივი ასპექტების შეფასებიდან გამომდინარე. Მადლობა ბატონო რატი გადაცემაში მონაწილეობისთვის. Რატი იონათამიშვილი, ფრაქცია „ქართული ოცნების“ თავმჯდომარის მოადგილე, პასუხობდა მოამბის შეკითხვებს.